Misata, dazisata, dasulisat, minisat, çöntan arz gmerti. Kristes miye sakvarın odzmanu da danum, trevandeli, cagitxuli, sakharibis, mihedvit, kanvihilo trevandeli çöni, şinaganim dgomare obats. Trevandeli cagitxuli sakhareba iqo şemdegi şinarsisa. Upalma, ასე რო ვთქვათ, ერთ-ერთმა ადამიანმა, მდიდარმა ადამიანმა წავიდა საკუთარი სახლიდან და საკუთარ მონებს დაუტოვა გარკვეული ტალანტები და მისცა და უთხრა რომ ესენი გაემრავლებინათ მათ. Რამოდენიმე ხნის მერე დაბრუნდა ეს ბატონი და მოსთხოვა პასუხი. აბა რა ქენით, რა გააკეთეთ? Მივიდა ის ადამიანი, რომელსაც 5 ტალანტი მისცა და უთხრა, რომ აგერ შენ 5-5 დავამატე. Და უფალი ეუბნება მას: ყოჩახ, მონაო, კეთილო და სარწმუნო. Თუ კი მცირეზე ესე იგი სარწმუნო იყავი, მრავალზე დაგადგენ შენ და შემოდი უფლის სიხარულში. მეორესაც, რომელსაც 2 მისცა, იმანაც იგივე 2-2 დაამატა და იგივე სიტყვები მოისმინა: შემოვედი ჩემს სიხარულშიო. Მაგრამ იყო ერთი, რომელსაც ერთი მისცა მხოლოდ, ერთი მისცა და იმას შეეშინდა. Ანუ შეეშინდა, დამალა, წავიდა მიწაში დაფლა და თქვა, რომ მეშინია მე, ანუ ჩემი ბატონისა და ოდესაც მივიდა უფალთან, უფალი ეუბნება მას, რომ რატომ არ დაიწყე შენ, რატომ არ გაამრავლე შენი ტალანტი? Რატომ არ გაამრავლე, რატომ დარჩი ისეთი როგორიც ხარ? Და პირიქით აიღე და მიწაში ჩაფალი, ანუ დამარხე, მოკალე შენში ის პოტენციალიც კი, რაც მე შენ მოგეც. Აი ძალიან მარტივად არის ეს ყველაფერი, შემდეგ ეს მონა მოკლედ სასჯელს იმსახურებს უფლისაგან. დღევანდელ დღეს მინდა გითხრათ, რომ უფალი ამიგავს, რატო ეუბნება, რომ ადამიანებს ესე უფრო ესმით. Და დღევანდელ დღეს ალბათ ჩვენც ესე უფრო გვესმის, ხო? Ემიტომ რომ მთელი სამყარო ვაჭრობა არის. ხო მეთანხმებით, ხო? დღევანდელ დღეს მთელი სამყარო დგას, ესე რომ ვთქვათ, ხო, სავაჭრო სისტემაზე, ხო? ყველანი ვაჭრობენ რა, ვინ რითი, როგორ, რანაირად, ანუ ვერ გაიგებ ადამიანი. მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი რა არის დღევანდელ დღეს? Რომ ადამიანი ამისთვის არის მოწოდებული. Ვაჭრობისთვის არის მოწოდებული, ოღონც რისთვის, იცით? Რომ არსებობს სულიერი ვაჭრობაც. ვაჭრობაში როგორ არის? Ადამიანი რას ცდილობ, არ წააგო, ხო? ყოფითში როგორ არის? Გინდა გაყიდო ისეთი, რაც ჩვენთვის არ არის უსარგებლოა და იქიდან იყიდო ისეთი, მოიტანო ისეთი, რაც ჩვენთვის სასარგებლოა, ხო? გადმოიტანოთ სულიერ მდგომარეობაზე. Ჩვენ ჩვენი ცხოვრების მანძილზე ღმერთმა რო ადამიანად დაგბადა და გაგვაჩინა, პოტენციალი მოგცა შინაგანი სიკეთის. Აი ბავშვი მოიყვანეთ, დააყენეთ, ხო? კეთილია ბავშვი. Ანუ რამდენი წარგინდა აწყენინო, შენ ვერ აწყენინებ. ხო მეორე წუთს მოგიტრიალდება და ისე უყარხარ. ჩაგეხუტება, ისე მოგეალერსება, ხო? Ანუ ღმერთმა ბუნება მისცა ადამიანს, ბუნება მისცა, რომელიც არის ყოვლად კეთილი. Ამიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება არის ადამიანისა ვაჭრობა. ვაჭრობა კარგი გაგებით. Ანუ ცუდის მოცილება და კარგი შეძენა. Ანუ მე კარგი მივიღე უფლისაგან, პოტენციალი მომეცა იმისა, რომ კეთილი ვიყო, მაგრამ მთელი ცხოვრების მანძილზე მე ამას ან ვამატებ სიკეთეს, ვამატებზეთ, ან ადამიანი მოკლედ არამატებს ამას სიკეთეს. Და ამიტომ ეს მთელი ჩვენი ცხოვრება არის ესეთი ამგვარი ზუსტად სულიერი ვაჭრობა. Ახლა ჩვენ რომ გადახედოთ ჩვენ ცხოვრებას, ჩვენ შინაგანში ჩავიხედოთ, ხო, რამდენი მსგავსი არასწორი თვისებები შევიძინეთ. Რამდენი არასწორი განწყობები გვაქვს შინაგანად გულში. Რამდენად შინაგანად ადამიანმა შეიძინა ეს ყველაფერი, რაც მისთვის უსარგებლოა. Მაგრამ აქ ხდება რა, და ენ უყურეთ როგორი რაღაცა არის. თითქოს რაღაცა პერიოდამდე ჩვენ ცხოვრობთ და ასე კარგად ვართ. Ამ ვაჭრობაშიც, რა ვაჭრობაშიც ვარ. შეიძლება ადამიანი, ისე იგი, ამ ცუც უარყოფითს ვიღებთ და უარყოფითად შინაგანად არის. გარეგნულად არ ჩანს ეს ყოველი. Მაგრამ დგება დრო, როდესაც აი უფლის წინაშე წარდგები და უფლის წინაშე მარტო იმ დროს კი არ წარდგები ადამიანი, როდესაც შენ ისე იგი გარდაიცვლები. მხოლოდ ეს არ. Ჩვენ ყოველდღიურადაც და ყოველი განსაცდელი ჟამსაც უფლის წინაშე ვდგებით. Და როდესაც შენ გინდა რომ ამოიღო შენი სულიდან ის ძალები, რომელიც გჭირდება, აი იმ შემთხვევაში როცა გჭირდება აღარ აქვს. Ძალიან ძნელია მე მოიძიო. Ანუ მე იწყებ თითქოს ვაჭრობას. გაიხსენეთ 10 ქალწულის მაგალითი? Რომ ზეთი და ზეთი ჰქონდათ მათ ყველას, მაგრამ ერთს და გამოელია
და შემდეგ სთხოვეს მეორეს თავის დებს წარმოიდგინეთ რომ მომეციო ეს ზეთი რომ ჩვენს გვეყოსა მაგრამ ვერ მოგცემთო განა არა ვერა იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში როდესაც უკვე შენ ეს ძალები გჭირდება შინაგანი ეს ძალები აღარ არის შინაგანი და ვერავისგან ვერ იყიდი მიხვდით ამ ეს ვაჭრობას არ ექვემდებარება ამას ვერ იყიდი ამას ვერ შეიძენ ამას ვერავინ ვერ მოგცემს ამას ვერან სურო გულიდგინდოდეს აი ხშირად არისო გულიდგინდა ადამიანს ეს სარწმუნოება მისცე აი გულიდან გამოიღო და მისცე რომ ჩაუდო ეს სარწმუნოება უცებ რომ მისი რაღაცა ეს მდგომარეობა თითქოს იყოს რაღაცა გამოსწორდეს მაგრამ ხშირად ჩვენ ვერ ვახერხებთ ამას ვერ ვახერხებთ ამას და ამიტომ ადამიანის გული ადამიანის შინაგანი არის ხომ მოკლედ მოშლილი უკვე და აი მოდი დღევანდელ დღეს დავსვათ კითხვა გადავამოწმოთ ეს ყველაფერი დღევანდელ დღეს ჩვენში ღმერთი უფრო ძლიერია თუ ცოდო ღმერთი უფრო მეტად ზემოქმედებს ჩვენზე თუ ცოდო რას უფრო მეტად უთმობ ჩვენს გულს რა უფრო მარტივად შემოდეს ჩვენს გულში ანუ ქრისტიანი ადამიანი ის არის ანუ ზოგადად იმ გზაზე დგას როდესაც ღმერთი უფრო ადვილად შემოდის ადამიანის მის გულში მასთან უფრო უხარია ყოფნა აბა მოდი მითხარით ახლა ჩვენ ცხოვრებას გადავხედოთ რასთან უფრო გვიხარია რასთან უფრო კარგად გძნობ თავს რა უფრო გვიხარებ შინაგანად მე მაინც ფიქრობ ჩვენიც კი ეკლესიის წევრების მდგომარეობა ზუსტად ესე არის დღეს ცოდვასთან უფრო უხარია ადამიანს ყოფნა და უფრო კარგად განიცდის საკუთარ თავს. ანუ მე რასაც გულისხმობდი წეღა რომ ვაჭრობას, რასაც ვაჭრობს ადამიანი ხო, ცოდვასთან უფრო უკეთესად არის, უფრო მეც ვიძენ ცოდვისას, ვიდრე ადამიანი იძენს შინაგანად მოკლედ თავის მდგომარეობას. და ხშირად არის ხოლმე რომ აი ტალანტებზე როდესაც არის საუბარი, აი ადამიანი იზახის ხო, მე ვერ ვახერხებ. აი არ შემიძლია ტაძარში სიარული ან ესე რაღაცა მიზეზები მოყავს ოდესაც მოკლედ რაღაცა თითქოს საპატიო მიზეზებიც არის წინაზე მე გესაუბრეთ ამაზე ხო საპატიო მიზეზი მოყავს ადამიანს ძალიან თითქოს საპატიო ვერა არ შემიძლია ის მткиვა შეიძლება რაღაცა ძალიან ისეთი აღარ დაკონკრეტდება ისე იგი საპატიო მიზეზი მოიტანოს ადამიანმა მაგრამ საქმე ის არისო უფალი ამ იმაში რას გვეუბნება ცირეში მაინც იყავი ერთგული გამიგე სახში ხარ სახში მაინც არ დაკარგო ღმერთი სამსახურში ხარ სამსახურში არ დაკარგო ღმერთი სადაც არ გინდა იყო ღმერთის ცნება ეძი უფალი ამას იძახის და რატო განიკითხა ის ადამიანი განიკითხა რომ იმან არაფერი გააკეთა უფალი ჩვენსაც კი არ განიკითხავს ნუ გააკეთე და უშიშე ცნობა ამას გაპატიებ უფალი გეუნება იმოქმედე შენ მიხვდით ღვთის მცნება ეძია ღვთის მცნების გზაზე ადამიანებს ბევრი რამე შეგვეშლება ჩვენ ამ ძიების ღმერთის ძიების გზაზე ბევრი რამე შეგვეშლება ბევრ ცოდვას ჩავიდენთ ძიმეს თუ არამძიმეს ეკლესიას გააჩნია ამის პოტენციალი ადამიანს ამ ცოდებისგან განთავისუფლება მიანიჭოს მაგრამ უფალი დღევანდელ იმაში გვეუბნება რას განიკითხავს იმოქმედე არ გაჩერდე ღმერთი ეძიე ღმერთთან ყოფნა გსურდეს ჩემთან ყოფნა გსურდეს უფალი გეუბნება და იმ დაშვებულ შეცდომებს რომელიც არის ნელ-ნელა ახოცავ ნელ-ნელა დაგაძლევინებ ამას, მაგრამ ჩვენი პრობლემა არის ერთი და ყველაზე მთავარი, რომ ჩვენ ღმერთთან ყოფნა ჯერ პირველი არც ვიცით და საბოლოო ჯამში ხშირ შემთხვევაში არც გვინდა. ამიტომ რომ ღმერთი რომ მოვიდეს ჩემთან, მე სხვანაირი უნდა გავხდე. ღმერთი რომ ჩემთან მოვიდეს და ღმერთი მომიახლოვდეს, მე სხვა ფიქრები, სხვა აზრები უნდა მქონდეს. მე ჩემში თლიანათელი სამყარო იცვლება, ოჯახისადმი ჩემი ხედვა იცვლება. შეცდომას განაარუშებ კიდევ მეორე. ადამიანის ხედვა იცვლება მთლიანად. თლიანად სამყაროს ხედვა გეცვლება ადამიანს და შეიძლება ადამიანს ეს არ უნდა, იმიტომ რომ ისე უფრო კომფორტულად გძნობ თავს. ისე უფრო პატივს მცემენ. ისე უფრო ყველა მე ისე იგი ყველანი მოდიან და ყველანი ჩემს მიმართ არიან კარგად განწყობილები. ოჯახში მირჩევნია მუშცვარტყავდე ესე ვაბრახუნებდე და ხედავ რომ ყველა მიჯერებს მაგრამ გადის დრო იზდებიან ჩვენი შვილები და შენი ეს ხელის ბრახუნი აღარ ყოფნის და ისინი გაგიქცევიან საბოლოო ჯამში ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი დღევანდელი სახარება ზუსტად ამაზე არის რომ იმოქმედეთ იმუშავეთ ღვთისმცნება ეძიეთ ანუ აკეთეთ, განახორციელეთ, ამაში დაუშვით შეცდომა და ამას გაპატიებს ადამიანი. მაგრამ როდესაც ადამიანი ღმერთთან არ გინდა, ჩადიხარ ანუ უამრავ თქვათ ცოდვაში ცხოვრობ, აი აქ აღარ არის მერებმა ღმერთს ვეღარ გძნობ. მე ჩავიდინე თუ არა ცოდვა იმ წუთში სინდისი მომაწვა. აი მე ესე არ უნდა გამეკეთებინა.
ինչու չի ղմերտիսադմի միմիծղובה միմիծղուիս այս սինդիսի რო შეინანე და ეს არის ქრისტიანი ადამიანის განა შეცდომებს არ უშვებ ყველანი უშვებ უამრავ შეცდომას უშვებ მეც სამდელოებაც ყველანი უამრავ შეცდომას უშვებ უფალს არ უთქვია ის რომ თქვენ არ დაუშვებ შეცდომებს დაუშვებ შეცდომებს მაგრამ თავარია ჩემთან ყოფნა გინდოდეს შენ თუ ღმერთთან ყოფნა გინდა მაშინ თავისთავად ის ცოდვა და ის სიმძიმე ცოდვის ადამიანისა გადადის მე თავისუფლდები მე რე შემდეგ ადამიან. ამიტომ განსაცდელების ჯამსაც ადამიანი მე რე ადვილად უმკლავდები ამ ყოველივეს. ძიმი აღარ არის ეს ყველაფერი. რაღაც რთულია. მე რე აი ისე იგი როგორ გითხათ ის სწრაფი იმით გიწევს ამის დაძლევა რომ აი სწრაფად რომ იმ წუთში აღარ არ შეგიძლია ენერგია არ აქვს საერთოდ ადამიანს მოკლედ ენერგია არ გააჩნია ამ შემთხვევაში ხო? ამიტომ ადამიანში მოქმედებს ორი რამ ან ცოდვის კანონი ან საღვთო კანონი ეს უნდა აირჩიოთ დღეს ვინ არის ადამიანი ღმერთის კანონით მინდა ცხოვრება თუ ცოდვის კანონით მინდა ცხოვრება აი დღევანდელმა სახარებამ ეს გითხრა რომ აირჩიეთ რითი გინდა ცხოვრება ღმერთის კანონით თუ ცოდვის კანონით და თუ კი ღმერთის კანონით იცხოვრეთ ცოდვასაც ადამიანს მიეტევება და უფალი მიუტევებს ნებისმიერ შეცოდებას, რომელიც მას არ უნდა ქონდეს. შეიძლება თარიან ხოლმე ადამიანები გარეგდან რო იყურებიან, ხა შეიძლება თქვენ თანასოფლელები ხართ და ან მე ქალაქელი, ანუ გორში ვცხოვრობ და ბევრმაიც ბევრი მიცნობს მე, თქვათ, ვიღაცები ერთმანეთს იცნობდა, იცით ერთმანეთის ან ცხოვრება, ან რაღაცა გარკვეული რაღაც, ხო? ამიტომ არის ხოლმე და უკვირთხო მე იქიდან გარედან, მოიცა კაცო მანდრა შემიყვანს, მან იცი რა ხალხიდან ან ეხლა ამიტომ ეს ბარიერს იქმნის ადამიანი თითქოს რომ ანუ იქ აქ არ არის აქ ჯამთელი ადამიანი არ არის მე მინდა გითხრათ აქ სულიერად ყველანი სულიერ სამკურნალოში მოდიოდ აქ ყველანი სულს კურნალობთ ყველა ჩემიდან დაწყებული ყველანი და ამიტომ ამას ამის გარდა ამის მომცემი არაფერი არ არის გინდა ფსიქოლოგებთან იარე ადამიანმა სადაც გინდა იარე იმას რაცაც ეკლესია იძლევა ვერ მონახავ და ვერ მიიღებ ვერსად ვერავითარ ვითარებაში და ვერავითარ მდგომარეობაში. ამიტომ ჩვენ ამიტომ გვირჩევნია ასეთე მაინც ღმერთთან რჩევით. მაინც მიხვდით ასეთი ვარ მაინც ღმერთთან მინდა ყოფნა. იმიტომ რომ ის გარეშე ყოფნა ვიცი რომ სიკვდილია და გარდაცვალება ადამიანისთვის. ეს არის შინაგანი სულიერი სიკვდილი. დღევანდელ დღეს ჩვენ მოიხსენიეთ ჩვენ სოფელში გარდაცვლილი ახალგაზრდა ადამიანის მიქაელის სული და მე მინდა ძალიან სიმბოლურ რაღაცაზე გავაკეთო მინიშნება რომ ჯვარზე ჩვენ ჯვართამაღლება უნდა ვიზეიმოთ ახლა და ამ ჯვრის დღესასწაულზე ძალიან ბევრია და კავშირში ამასთან და მინდა მსგავსი რამ თქვა მთელი გამოსავალი არის ჯვარცმაში და რა შეიძლება ჯვარცმის გავლის გარეშე აღდგომა არ არის ანუ თუ ადამიანმა ტკივილი არ გაიარა ის სიხარულს ვერ იგენებს ანუ მართმადიდებელ ეკლესიაში ეს არის გოლგოთის გზა. და ჯვარი, რომელსაც ჩვენ ჩვენი საფლავების, ჩვენი გარდაცვლების საფლავზე ვაყენებთ, რისი ნიშანი არის? ხშირად ჩვენ არ უკვირდებით ამას. აა, წესია, ჯვარი უნდა ჩავარჭო, აა, ხო, კარგი გასაგე, არა. იცით რისი ნიშანია? ჯვარი მიწაში ნიშნავს აღიარებას იმისას, რომ ძირი მას აქვს მიწაში და ვაღიარებ რომ ჩემი გარდაცვლილის სხეული არის მიწაში მაგრამ ზემოთ აქვს ანუ ამაღმართულია ზემო ჯვარი ზედანაწილი და ამით ვაღიარებ მე იმას რომ მისი სული არის ზეცაში ამიტომ ქრისტიანი ადამიანის მიერ დადგმა ჯვარისა საფლავზე ეს არ არის უბრალოდ წესი მინდა გითხრათ ეს აღიარება არის ეს არის სულიერი შინაგანი აღიარება იმისა რომ ჯვარი მიწაში ეს არის აღიარება მისი სხეულის მიწაში ყოფნისა და ზეცაში მისი სულის აღსვლის. ჯვარცმა, ანუ ამაშია ჩვენი გამოსავალი. ანუ ქრისტეს მე ბევრჯერ თქვით, რომ წარმოიდგინეთ უბრალოდ, რომ სოფლიოში ყველაზე მართალი ადამიანი მოკალით, ადამიანებმა მოკლეს. ხელები მიალურსმეს ის ხელები, რომლებიც მათ აჭმევდა. ხელები, რომლებიც მათ კურნავდა. ხელები, რომლებიც მათ ხელსო დაადებდა, ისე იგი, მადლს აძლევდა.
და ეს ხელები ადამიანებმა აიღეს და ლურსმანი ურტყეს, წარმოიდგინეთ, დააწვინეს და ლურსმანი ურტყეს ამას. Და ეს იყო ადამიანი, რომელიც იძახდა, მიუტევე უფალო რამე თუ არიციან რასა იქ. აი ეს ძალა ქრისტიანობას მეხვდით, ჭირის გადატანის ძალა აქვს. Deda ღვთისმშობელს მოგიყვანთ აი მაგალითად უბრალოდ. Დღეს წარმოაჩენენ ხოლმე Deda ღვთისმშობელს თითქოს რომ აი ხატებში ეს დასავლეთიდან არის შემოსული თითქოს აი რო შეხედავ ხატზე, ზოგ ხატზე რო აი ამ დატირების დროს თითქოს ტანსაცმელს იხებს. Ანუ და ეს ძალიან ცუდი არის, ცუდია შემოსული და რატომ იცით? Მაშინ ამითი ჩვენ Deda ღვთისმშობელს ვაკნინებთ. Deda ღვთისმშობელი როგორ იყო იცით? აი ამ შინაგანი სულიერი ძალით, აი წარმოიდგინეთ, სიმწრისგანო ცრემლი ქცევა. მიხვდით? სიმწრისგანო ცრემლი ქცევა, მაგრამ შინაგანი წმენა რო გაყენებს ფეხზე. Რომ იცი, რას იძახის Deda ღვთისმშობელი? შენთანა მოკვდები ძეო ჩემო. Ანუ შენთან მოკვდები, შენთან უდგას და უყურებს თავის ჯვარზე. გარდაცვლილ შვილს და იძახის შენთან მოკვდები შვილო ჩემო. Ანუ მეც მოზიარე ვარ შენი გარდაცვალების. Ამიტომ აი მინდა გითხრათ რომ აი Deda ღვთისმშობლის მაგალითი არის ჭირთა თმენის საკუთარი შვილის წარმოიდგინეთ საკუთარი შვილის გარდაცვლილი შვილის დგომა შინაგანად და რა იმედი იმისა რომ გარდაცვალების მერე ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. აი ეს აქვს ეს ძალა ქრისტიანობას, ეს საოცარი შინაგანი ნამდვილი ძალა. Მე კიდევ ვიძახი, არა ილუზია, არა გამაყუჩებელი, როგორათაც შეიძლება ზოგი ადამიანი რაღაცა გამაყუჩებელს ეძებს ხოლმე, აი რაღაცა იქნებ და ხშირად არის ხოლმე მრევლის და მათ შორის არ მოვერიდები სასულიერო პირებიც, რაღაცა ისეც შეიძლება იძახდნენ, რომ იმ წუთში კი გაგიყუჩდა, მაგრამ საბოლოო ჯამში დაბნეულობას იწვევს ადამიანში, ვერ პირდაპირ ვიძახით. ჩვენ ვცხოვრობთ იმ სამყაროში, სადაც გარდაცვალება და სიკვდილი არსებობს. Ჩვენ ცხოვრობთ იმ სამყაროში, სადაც ახალგაზრდები კვდებიან. Ეს არის მოცემულობა და რეალობა. Ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, სადაც ბავშვებიც კვდებიან და ამას თქვენ ხედავთ. Უბრალოდ ხან გვეხება ეს ჩვენ, ეს არის ხოლმე სამწუხარო სიმწარე და ხან უბრალოდ შორს ხდება ეს რაღაც. Ჩვენ ასეთ სამყაროში ვცხოვრობ და სანა ქრისტიან ადამიანმა იცის რომ მე რომ ამ სამყაროში ვცხოვრობ, ეს რეალობაა და ხდება მსგავსი რაღაცები. ამიტომ შინაგანი წმენა გამაჩნია და ძალა გამაჩნია რომ აი ამ ტკივილებმა მე არ დამაზიანოს. ამ ტკივილებმა მე ბოლო არ მომიღოს. ამ ტკივილებმა ადამიანური სახე არ დამაკარგინოს. ამ ტკივილებმა შინაგანად არ მომშავოს. ამიტომ აი ამით ცხოვრობს ეკლესია. ამითი არის ეკლესია მოკლედ შინაგანად ძლიერი და როდესაც ქრისტიანი ადამიანიც არის ღვთის მოიმედე და ღვთის მოყვარული, მაშინ ის ადამიანიც ამ ძალის მატარებელი არის. ყველას უსურვებ ოჯახის წევრებს, მშობლებს. მოკლედ, ყველა ადამიანს, ალბათ ყველამ განვიცადეთ ეს და ნამდვილად ასე არის. ყველას რწმენის სიძლიერეს უსურვებ, რომ ეს ძნელია, რთულია. იცი რა რთული გზა არის, სანამ ამას მიხვდები? მე პირადად მომიყვანია ბევრჯერ მაგალითი, რომ მე რომ ეს ვიპოვეთ, ან ეს ღდლობაში მოხდა. თელი შეგი სტიქაროსნობა გავიარე, დიაკნობა გავიარე და დედა მყავს მე, გარდაცვლილი ახალგაზრდა გარდაიცვალა ძალიან და აი სანამ ეს რწმენა არ შეეხო ჩემს გულს რისა, რომ ეს შეხვედრა არის გარდაუვალი. Ანუ მანამდე ჩემშიც ეს ტანჯვა იყო ზუსტად. Ანუ ეკლესიაში ვიყავი, მაგრამ მაინც ვიტანჯებოდი და ხვდებოდი რატო ვიტანჯები? რატომ? აქ ხო ისეთი სივრცეა, სადაც მე ეს რწმენა უნდა მქონდეს და რაღაც თითქოს ვიღაცა რო დამელაპარაკება, ამითი უნდა მე ნუგეში მქონდეს. ზუსტად ასე იყო, ვინმეს გავესაუბრებოდი, რაღაც ცირე ნუგეშს მიიღებდი, მაგრამ ძალიან მალე მთავრდებოდა ეს ნუგეში და მე მივხვდი, რომ რაღაცა არის ისეთი, რომელსაც ადამიანი შენ თვითონვე უნდა გრძნობდე. ანუ შენ თვითონვე უნდა იყოს, შენში უნდა იყოს ეს. და აი მართლა მე არ ვიძახი ჩემია თქო ეს. მე არ გეუნებით რომ მე ისე იგი მე გავაკეთე რამე. მართლა ღვთისწყალობა იყო ეს. აი იმ ტანჯვის პასუხად, რომელიც ანუ მარა ტანჯვა უნდა გაიარო, წენა როგორც გითხარით, გოლგოთა უნდა გაიარო. არჩევანი ღმერთისა უნდა გააკეთო მყარად, ემიტორო უფალი ხედავ შენს გულს, რამდენად მყარია შენი არჩევანი, რომ ღმერთთან ყოფნა გინდა. შეიძლება შენი არჩევანი არ არის მყარი და ამიტომ არ გეძლევა ეს რწმენის ეს ნაწილი.
ამიტომ მე ნუგეში წარმოდეს. მაგრამ აი როდესაც ერთხელაც გადავა, მე კიდე ვიძახი დიაკონობაში არ მქონდა ალბათ ეს. და შეიძლება არც მქონდა კი არ მექნებოდა. Და ამ დროს არა, მაგრამ როდესაც მთლიანად ადამიანი შინაგანს მიუძღვნი, ღმერთს დაიძახი, რომ ღმერთო, შენს გარეში არ მინდა მე ცხოვრება და ჩემი ცხოვრება მინდა დავაკავშირო სარწმუნოებრივად, გარეგნულად არა. Ანუ რაღაც სამდელო პირი ხარ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შეიძლება სამსახური იყოს შენთვის. Მე ხვდით, ანუ უბრალოდ მოდიოდე, მსახურობდე, მიდიოდე. უამრავი ადამიანი სამსახურში დადის, მაგრამ მე ვიძახი რწმენით მსახურება, შინაგან მსახურება, სულიერ მსახურებას, რომელთაც ერთი განსაზღვრება აქვს, წამს თუ არა გარდაცვალების მერე სიცოცხლე. Დღეს რომ ვინმე მგითხრათ, აი თითოეულ ადამიანს, ბევრჯერ დამისვია კითხვა, აგერ გაცხოვნებ, დღესვე რომ მზათხარო გარდაიცვალო, ამაზე პასუხი ადამიანს არ აქვს. Და როდესაც ამაზე გასცემ შინაგანად პასუხს, უფალო მზათო არ იმისთვის, რომ ახლავე რო გარდავიცვალო. Და ახლა მეუნები რომ ვცხონდები, ახლავე მზათო არ გამოყო. Აი დღეს რომ მოვიდეს ვინმე და გითხარს, რომ წამოდი, აგერ ხო გინდა რომ ცხონდე. წამო, მიმყევხარ უდა გაცხონო. Თუ ეტყვი შენო კი მზათა ვარ, გული შენი თუ მისცემს ამის დასტურს, მაშინ ეს რწმენითი უკვე ღმერთთან ყოფნის სურვილი გაგაჩნია. მაგრამ თუ კი ჩაირთობა შენში, რომ ჯერ ადრეა ისინიმა ესენია, ისინია გასაგებია, ობიექტურია, ადამიანს შვილები ყავს, ახლობლები, მეგობრები, მაგრამ მე კი არ ვიძახი იმას, რომ ადამიანს, ანუ მიტოვებისა სურვილი ქონდეს, არა. უბრალოდ ამაზე აღმატებული ღმერთის ძიების სურვილი მაქვს. Და აი მე მოდის ეს საოცარი წმენა, როდესაც აი ადამიანი როგორ ხარ, იცი? აქ ხარ მადლობა ღმერთს და თუ კი უფალი წაგიყვანს სიცივისთანაც მიდი ხარ ეს. Და ხშირად აი ჩვენი ეს საყვარელი ადამიანები, რომლებიც ჩვენ წინ მიდიან, შეიძლება აი ამ იმედს გვისახავენ. იცი როგორ გვიადვილებენ ამას? იცი ვისთანაც მიდი ხარ, მიხვდეთ? გაურკვევლობა რო არის, ადამიანს ხშირად არ ყოფნის რწმენა, რომ აი ღმერთთან ერთად ყოფნა, მაგრამ ადამიანს რო უნები ღმერთთან ყოფნასთან ერთად იქნები იმ შენ გარდაცვლილ წინაპრებთან და ყველაზე მთავარი იმ ყველაზე საყვარელ ადამიანთან, ვის აი უკვე გიადვილდება ადამიანს. ღმერთთან ყოფნა გინდა, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ ჩვენი წინ წასული საყვარელი ადამიანები ხშირად აი ამ გზას გვიკვალავენ ჩვენ. აი ამას გვიკვალავენ წინ, რომ ჩვენ მერე ადვილად შევძლოთ ამის გაკეთება. გავა წლები, მე ხო გეუნები, წლები გავიდა, ხო? ბევრი წელია ძალიან გასული. რაც დედა გარდაიცვალა, მაგრამ მე 30 წლამდე არის გასული, მაგრამ მე აი ეს მუდმივი სიადვილე გამაჩნია იმისა, რომ მე რომ ვიცი, რომ გარდაცვალება არ არის დასასრული და მე ვიცი, რომ ისე იგი ყველაზე მთავარი ღმერთთან ერთად ღმერთი მიყვარს, მაგრამ მასთან ერთად მე იმ ჩემ საყვარელ ადამიანსაც მოკლედ ნახავ ადამიანს. აი ეს რწმენა არის შინაგანი, ეს არ არის რაღაცა სიტყვები, თქმა, რაღაცა იმისა, რომ ისე იგი აი რა ვიცი, ნალაპარაკები, სადმე წავიკითხე და თურმე ეგრე ყოფილი არ არის. ეს არის შინაგანი განცდა მოკლედ ადამიანისა, რომელიც არის. ღმერთმა მოგცეს მსგავსი ძალა, ღმერთმა მოგცეს აი სულიერი სწორი ვაჭრობის ძალა. ვაჭრობა ძალიან საშინელი სიტყვაა მოკლედ, აი რაღაცა როგორ იცი, გავყიდოთ რა ჩვენი შინაგანია, გავყიდოთ კი არა, საერთოდ გადავაგდოთ ჩვენი შინაგანში, რაც არასწორია, რაც ჩვენ გვიშლის ხელს ღმერთთან მისაახლოებლად, დღევანდელი დღის მერე დავდოთ შინაგანად აღთქმა და შევიძინოთ ყოველივე ის, რაც ადამიანს სულის ცხონებისთვის, სულის გაკეთილშობილებისთვის და შინაგანი მოკლედ სიყვარულისთვის ექნება და საჭირო იქნება. ერთმა ოჯახის წევრებს კიდევ ერთხელ გარდაცვლილი მიქაელისა ასეთი ამგვარი სარწმუნოება მოგმადლოთ და ღმერთმა წლები, რომელიც მიქაელს დააკლდა, თქვენს შთამომავლებს მიმადლოს და დალოცვილი დღეგრძელი და გახარებული განყოფოთ ყველა ერთიანად ღმერთმა. ამინ.